უნდა ვისაუბროთ იმ ასტროლოგიურ ასპექტებზე, რაც გვაქვს, ხო, მნიშვნელოვანი ასპექტები, რომ ვიცოდეთ როგორი ზაფხული გვერის. საბოლოო ჯამში საკმაოდ ინტენსიური ენერგიებია ახლა და იგრძნობა კიდეც. იმიტომ რომ მერკურის რეტროგრადულობა გვაქვს. ამავდროულად რეტროგრადული სხვა პლანეტებიც არის ახლა, ხო? ანუ ნეპტუნი, სატურნი, პლუტონი, მოკლედ ბრუნდებით წარსულში აქტიურად ეს პერიოდი, ხო? და ეს იწვევს გარკვეულ ფლეშბექებს წარსულიდან, ერთგვარ ნოსტალგიას, იმას, რომ ადამიანებს ცოტა უჭირთ ახლა რაღაც საქმეების დაწყება, ხო? თუმცა ეს იდეალური პერიოდია იმ საქმეების, ასე ვთქვათ, გასაგრძელებლად, რაც ადრე დაიწყეს დაუშვათ, ან რისი გაკეთებაც გინდოდათ ადრე. ანუ ყველაფრის გაკეთება, რაც უკავშირდება წარსულს, კარგია ამ პერიოდში, თუმცა ახალი წამოწყებებისთვის ნამდვილად არ არის კარგი პერიოდი. მეგობრებო, თან დამიწერეთ ხმა ხო კარგად ისმის, რომ ეხლა ვენტილატორიც ჩართული მაქვს, იმიტომ რომ გაუსაზლის სიცხეა. და დაწერეთ ხმა თუ ისმის კარგად. ჩემი კომპიუტერთან შემოვალ, რომ დავინახოთ კითხვები. მოკლედ ეს პლანეტების რეტროგრადულობა იწვევს იმას, რომ ნამდვილად აი შენელებული ახლა გარკვეული პროცესები, ამას კლიმატზეც აქვს გავლენა და ახლა ხანს მოხდა სერიოზული მიწისძვრა იყო და ამბობენ ცუნამისაც ელიანო გარკვეულ რეგიონებში ამის გამო, ანუ სერიოზული მიწისძვრა მოხდა 8.8 მაგნიტუდა. ეს ყველაფერი არის რა თქმა უნდა ამ პლანეტების განლაგებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ როდესაც გვაქვს ამდენი თუნდაც ნეგატიური ასპექტირება პლანეტების, რაც ახლა არის, ხო, დამანგრეველი ტრანსფორმაციული ასპექტები და ამავდროულად პლანეტები ნელდებიან, ხო, ანუ რეტროგრადში მიდიან, ეს ყოველთვის ქაოტურ ენერგიებს და დამანგრეველ ენერგიებს იწვევს ხოლმე ჩვენს პლანეტაზე და რა თქმა უნდა, კლიმატიც რეაგირებს. საკმაოდ პოლარული კლიმატი, აი ძალიან ციო და უცბად ჩამოცხა, ხო, ძალიან, ანუ რაღაცა გადამავალი პერიოდი არ იყო. ამავდროულად მსოფლიო მასშტაბით არის ახლა მიწისძვრები გააქტიურებულია, ქანები, ხო? ანუ დედამიწაც რეაგირებს აი ამ ასპექტებზე, პლანეტარულ ასპექტებზე, რაც გვაქვს, ხო? ეს არ არის მარტივი ზაფხული აქედან გამომდინარე, ხო? და ყველას ვაფრთხილებ, რომ ბუნებაში რომ წახვალთ, დაუშვათ თუ აპირებთ ან ზღვისპირას, მაინც ვიყოთ ფრთხილად, იმიტომ რომ არ არის სტაბილური ენერგიები ახლა პლანეტაზე და შეიძლება უეცარი კლიმატის ცვლილება იყოს, ან შტორმი დავუშვათ, ხო, ან მიწისძვრა, ამიტომ უნდა ვიყოთ ფრთხილად, სადაც წავალთ. ხო, მით უმეტეს ახლა მარსი ნეპტუნის ოპოზიცია გვაქვს საერთოდ. რაც კიდევ უფრო ამძაფრებს, ხო, ნეპტუნი როგორც ზღვების და ოკეანეების მმართველი, როდესაც მარსთან აქვს დაპირისპირება, ყოველთვის მაგ პერიოდში არის ხოლმე ან ცუნამი, ან წყალდიდობები მსოფლიო მასშტაბით. ამიტომ ზუსტად ის სცენარი თამაშდება, ესე იგი, რასაც გვიჩვენებენ ეს პლანეტარული ტრანზიტები ახლა. კიდევ რაც წინაზეც გავიმეორე და ახლა კიდევ ვამბობ, გვაქვს მზე-ნეპტუნის ოპოზიცია. მზე-ნეპტუნის ოპოზიცია ეს არის ასპექტი, ამ ასპექტით ახლა ზოგს გონია რომ გაშინებთ ხოლმე ამ ასპექტით, მაგრამ რეალურად გაფრთხილებთ ხოლმე. ხო, წელიწადში რამდენჯერმე გვაქვს ხოლმე მზე-პლუტონის დაპირისპირება. და მაგ პერიოდში ყოველთვის იზრდება სიკვდილიანობა. არის მაღალი კონფლიქტურობა, გაზრდილია კრიმინალი, გაზრდილია ესე იგი დეპრესიულობა, შფოთიანობა, ეს ნეგატიური აზრები თუ მოგაწვათ, ეს ყველაფერი არის ამ ასპექტიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ამ ასპექტს აქვს დამანგრეველი ძალა. ამიტომ მეგობრებო,
თუ ეხა შფოთიანობა მაღალია თქვენში და უფრო თან დეპრესიამ შემოგიტიათ, განსაკუთრებით ეს ეხება ფიქსირებული ხარისხის ნიშნებს ახლა, ანუ ლომი, კურო, მორიელი მერწყული, ხო, განსაკუთრებით ამ ნიშნებს ეხება ახლა, იმიტომ რომ აი ფიქსირებული ხარისხის ნიშნებზე არის ახლა ზუსტად ეს ასპექტირება. ნუ გაგიკვირდებათ. აი ამ ასპექტმა ეს იცის, ხო? ანუ მზე პლუტონის დაპირისპირება რას გვასწავლის, რომ რაღაცა ძველი უნდა მოგდეს, უნდა წავიდეს იმისთვის, რომ ჩვენ განვითარდეთ და რაღაცა სიახლე მივიღოთ ცხოვრებაში. ამიტომ ეს არის პერიოდი შიდა ტრანსფორმაციების და ნგრევების. ახლა ზოგის შემთხვევაში სხვანაირადაც გამოვლინდება, ხო? ამიტომ უნდა ვიყოთ ფრთხილად. უბრალოდ მეტი სიფრთხილე გვმართებს ხოლმე და მეტი შინაგანი სიმშვიდე, როდესაც გვაქვს ეს მზე პლუტონის დაპირისპირება. არ არის მარტივი ასპექტი, ხო? ეხლა ვისაც პირადურკაში ისედაც გააქვთ ეს მზე პლუტონის დაპირისპირება, თქვენ არ გჭირდებათ იმის ახსნები თუ რა არის ეს მძიმე ტრანსფორმაციები, ხო? იმიტომ რომ ისედაც გადიხართ მთელი ცხოვრება ამ ტრანსფორმაციებს და როდესაც ზოგადად ეს ასპექტი დგება ცისკაბადონზე, ისედაც ყველა გრძნობს დროებით აი ამ შეტორტმანებას გარკვეულს, ხო? და წარმოვიდგინოთ, ვისაც პირადურკაში ისედაც აქვს ეს ასპექტი, ისინი ორმაგად გრძნობენ ხოლმე ამ პერიოდში ამ ასპექტის გავლენას, თუმცა მათთვის ეს არ არის უცხო, ანუ ისინი უფრო მარტივად გადიან ამას, იმიტომ რომ ისედაც მთელი ცხოვრება უწევთ აი ამ ნგრევების და ტრანსფორმაციების გავლა. ამიტომ უნდა მოვემზადოთ ახლა რომ არის გაზრდილი კრიმინალი, რა თქმა უნდა ეს სიკვდილიანობას იზრდის, ეს ასპექტი კონფლიქტურობას, ახსნებადობას, აგრესიულობას, დამანგრეველი დესტრუქციული ასპექტია ნამდვილად, ხო? ამიტომ ამისთვის უნდა ვიყოთ მზად, რომ ასეთი პერიოდია. კიდევ მერკური პლუტონის ოპოზიცია გვაქვს ეს პერიოდი. ესე იგი მოლაპარაკებებისთვის აი ყველაზე ცუდი პერიოდია. ამიტომ თუ შეგიძლიათ გადადება რაიმე სერიოზული მოლაპარაკებების ან დაუშვათ ტექნიკის შეძენის, უმჯობესია გადადოთ. ისედაც ახლა 10 აგვისტოს ჩათვლით გვაქვს მერკურის რეტროგრადულობა, ხო, რაც ისედაც შეფერხებებს ქმნის კომუნიკაციის თვალსაზრისით, ხო? და არ ვარ გახოლმე ამ პერიოდში ტექნიკის შეძენა, ან მოლაპარაკებები, წამოწყებები და როდესაც გვაქვს ეს მერკური პლუტონის დაპირისპირება, ეს კიდევ უფრო ამძაფრებს, ესე იგი, ამ სურათს. ამიტომ ეხლა არ გვინდა ახალი წამოწყებები, არ გვინდა ტექნიკის შეძენა, არ გვინდა მოლაპარაკებები. მოგზაურობა ეხლა თუ მაინც გიწევთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ბევრი შვებულება აქვს ეს პერიოდი, ესეც ვიცი. უბრალოდ 10 ჯერ გადაამოწმეთ ყველაფერი. 10 ჯერ გადაამოწმეთ, იმიტომ რომ არის რისკი, რომ ან რაღაცა აგერიოთ, ან რაღაც დაგრჩეთ. ხო, მსგავსი კაზუსები არის ხოლმე ეს პერიოდი მერკურის რეტროგრადული სვლა რომ გვაქვს. და კიდევ მეგობრებო, ხვალ, ანუ 31 ივლისს გადადის ვენერა ფინანსების და სიყვარულის პლანეტა კირჩხიბში, ხო და რა თქმა უნდა, ხო კირჩხიბებს კარგი პერიოდი ეწევათ ფინანსური და სხვა წყლის ნიშნებს, ანუ თევზებს და მორიელსაც ეს შეეხება, ხო? და ზოგადადაც აი ვენერა რომ შედის ხოლმე კირჩხიბში, ეს არის პერიოდი, როდესაც კარგია რომ გაატაროთ აი თქვენს ფესვებში, ეს სადაც გაქვთ ფესვები, ხო? აი წახვიდეთ, აი სადაც თქვენი სამშობლოა, სადაც ფესვებია, ხო? ოჯახურ გარემოში გაატაროთ ეს დრო. ან ისეთ გარემოში, რაც ბავშვობას გაგონებთ და უფრო ეს ნოსტალგია არის, ხო? აი მაგისთვის იდეალური პერიოდია ხოლმე, იმიტომ რომ ეს ვენერა კირჩხები ყოველთვის მაინც გვაიძულებს, რომ ვიფიქროთ აი ჩვენს ბავშვურ სურვილებს, აი ჩვენს შინაგან ბავშვზე, ხო? დაუბრუნდეთ წარსულში. მithumetes ახლა ვთქვი კიდეც ლაივის დასაწყისში, რომ პლანეტების რეტროგრადულობა გვაქვს, რაც კიდე უფრო ამძაფრებს, ესე იგი, ამ ნოსტალგიას ჩვენში და ვენერაც კირჩხებში რომ შევა, იდეალური პერიოდია, რომ უფრო ასე ვთქვათ, დავუახლოვდეთ ჩვენს სამშობლოს, ჩვენს ოჯახს. ხო, ანუ ეს ყველაზე ოჯახური ვენერაა საერთოდ, ხო, ყველაზე მეოჯახი ვენერა. თან იუპიტერიც რომ გვაქვს კირჩხიბში შეერთება მოხდება და ნუ არ ვიცი, ძალიან იღვლიანი პერიოდი იქნება, ვისაც ვენერა გაქვთ შეამოწმეთ კირჩხიბში, მათთვის არ ვიცი, ეს საოცრად იღვლიანი პერიოდი იწყება სიყვარულში და ფინანსებში. ამავდროულად ეს ეხება, რა თქმა უნდა,
სხვა წყლის ნიშნებსაც, ხო? ანუ კირჩხიბის მოძმე ორი ნიშანია კიდევ თევზი და მორიელი. ამიტომ ფინანსურად საკმაოდ კარგი პერიოდი იწყება უკვე ხვალიდან წყლის ნიშნებისთვის. თუმცა ვიმეორებ, რომ გააჩნია, რა თქმა უნდა, მაინც თქვენს პერსონალურ ტრანზიტებს და გააჩნია პირად რუკას, იმიტომ რომ ახლა შეიძლება გქონდეთ მზე წყლის ნიშანში, მაგრამ ვენერა გქონდეს აი საერთოდ სხვა სტიქიაში, ხო? აი ვენერა ვერძი დავუშვათ ან ვენერა დავუშვათ ტყუპებში გქონდეთ, ხო? აი სხვა ნიშანში. ამიტომ, აქ განსხვავებულად გამოვლინდება თქვენ შემთხვევაში. ეს ინდივიდუალურია. თუმცა ზოგად ფონზე თუ ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ვისაც წყლის ნიშნებს აქტიური გავლენა აქვს პირად რუკაში, მათთვის ძალიან მიგვლიანი და კარგი პერიოდი იწყება ხვალიდან, როდესაც ვენერა შედის კირჩხიბში და იუპიტერი, ანუ იღბლის პლანეტაც გვაქვს კირჩხიბში ეს პერიოდი და ძალიან კარგი პერიოდია წამოწყებებისთვის ფინანსური, რაც შეეხება წყლის ნიშნებს, მათთვისაა კარგი პერიოდი ახლა. თუმცა ვიმეორებ, ზოგადი ფონი მაინც არის რთული, უამრავი მის კომუნიკაციაა. ამიტომ რაღაც საქმე თუ ადრე გქონდათ დაგეგმილი, შეგიძლიათ რომ ახლა გააგრძელოთ ან განაახლოთ საქმეები წარსულიდან. აი სრულიად ახალი საქმის წამოწყება თუ გინდათ, ხო და კირჩხები ხართ და კირჩხებს ძალიან მიღვლიანი პერიოდი ეწყებათ, შეგიძლიათ გააკეთოთ. მაგრამ გავითვალისწინოთ, რომ მეტი შეფერხებები იქნება ახლა ეს პერიოდი. იმიტომ რომ ეს მერკურის რეტროგრადულობა უამრავ კაზუსებს იწვევს. ახლა მწერენ კიდეც რომ აი მარიამ აი რაღაც მოლაპარაკება გქონდა და ერთ რაღაცა წვრილმან საკითხზე ვერ შევთანხმდით და ყველაფერი ჩაიშალა, მართლაც რამხელა გავლენა აქვს ამ რეტროგრადსო და ეს ასეა. ნამდვილად ასეა. შეიძლება რაღაცების გაკეთება და დაწყება, მაგრამ არ ვიცი, 100 ჯერ უფრო რთული იქნება ვიდრე ადრე, როცა არ გქონდა ეს რეტროგრადი. ახლა მე არ ვამბობ, რომ საერთოდ შევეშვათ ყველაფერს. ახლა ვინც საქმიანია და მუდმივად მოლაპარაკებებშია და ბიზნესები აქვს, რა თქმა უნდა, მათთვის ეგ შეუძლებელიც არის, იმიტომ რომ ისინი ზაფხულშიც მუშაობენ, მე ვიცი, მყავს ასეთი კლიენტები, მაგრამ უბრალოდ ყველას ვაფრთხილებ, ხო? გარკვეული მოლაპარაკებები მაინც თუ გვიწევს ეს პერიოდი, უმჯობესია კარგად შეთანხმდეთ დეტალებზე. რამდენჯერმე გქონდეს მოლაპარაკება, შევთანხმდეთ დეტალებზე. თუ რაიმეზე ხელის მოწერა გიწევთ 15 ჯერ გადაიკითხეთ და ისე გააკეთეთ. ანუ თუ მაინც გჭირდებათ გარკვეული აქტიურობა და მოლაპარაკებები, ძალიან კარგია რომ ეს გავითვალისწინოთ, ხო? ანუ მეტი სიფრთხილე გმართებს. კიდევ ვენერას ნეგატიური ასპექტირება არის კერძოდ ნეპტუნთან, სატურნთან, მარსთან, არ ვიცი. პირადი ურთიერთობებისთვის ახლა საკმაოდ კონფლიქტური პერიოდია აქედან გამომდინარე, ხო? და გარკვეული სახის აი ფინანსური დანაკარგებიც თუ გქონდათ დავუშვათ ახლა, ხო? ეს აქედან გამომდინარეა, იმიტომ რომ როდესაც ვენერას ნეგატიური ასპექტირებები გვაქვს, ის პერიოდი არ არის ხოლმე მთლად მომგებიანი ფინანსურად და პირადი ურთიერთობების დავუშვათ წამოწყების ან რაღაცა ახალ ლეველზე გადაყვანის კუთხით. ამიტომ ესეც გავითვალისწინოთ, ხო, რა ეს ვენერას ნეგატიური ასპექტირებებია და საკმაოდ აი კონფლიქტური ასპექტებია პირადი ურთიერთობების თვალსაზრისით. ამიტომ ეს პერიოდი თუ კონფლიქტები გქონდათ პირადში, ეს რა თქმა უნდა ამ ასპექტებიდან გამომდინარეა. და კიდევ მწერენ ხოლმე, რომ აი მარიამ რეტროგრადი რომ არის, ეს ნიშნავს თუ არა, რომ დაბრუნდებიან ყოფილებიო. ზოგის შემთხვევაში ბრუნდებიან, ზოგის შემთხვევაში არა. ეხლა თუ დაბრუნდნენ დაუშვათ, ეს ნიშნავს, რომ გარკვეული გეშტალტია დასახური, ხო? ანუ რაღაცა ესე იგი არის თქვენში ისევ ემოცია, წყენა, რის გამოც მოიზიდეთ დაუშვათ ეს ადამიანი და ეს რეტროგრადი უბრალოდ მაგას გვიჩვენებს, რომ თუ რამე ბრუნდება წარსულიდან ან ვინმე ბრუნდება, უბრალოდ ესე იგი დასამუშავებელია ეგ საკითხი, ხო? ანუ ეხლა ფსიქოლოგიური ტერმინი რომ გამოვიყენოთ, გვჭირდება გეშტალტის დახურვა ამ ადამიანთან.
თუმცა რა თქმა უნდა, ახლა ახალი ურთიერთობების დაწყება დიდად არ ვარგა ხოლმე მერკურის რეტროგრადის დროს, თუმცა აი ძველებთან დაუშვათ ურთიერთობის დალაგება, ან მოგვარება, ან დაბრუნება და უშუალოდ ვალის, ხო? ან დანაპირების შესრულება შეიძლება ამ პერიოდში. თერთმეტი რიცხვი თუ ლომის ხასიათს ატარებს 29-ში დაბადებული ვარ და რომელი ნიშნის ხასიათის მატარებელი ვარ. საინტერესოა. ხო, ეს ჩემი ვიდეო რო დავდე ნუმეროლოგიაზე და არქეტიპებზე საკმაოდ გავარდა და ბევრი კომენტარი წამოვიდა და მოგეწონათ. ეს არქეტიპების გამოცვლა, მეგობრებო, რა სერვისში ხდება? ბედის მატრიცა. არის ასეთი სერვისი გვაქვს, ვიდეო ჩანაწერის სახით იგზავნება და მაგ სერვისში ვსაუბრობ თქვენს ნუმეროლოგიურ არქეტიპებზე. ამ შემთხვევაში დაბადების თარიღის ციფრი რო ვთქვით, ეს ერთ-ერთი ბაზისეული არქეტიპი იქნება თქვენი, მაგრამ არა ერთადერთი. ბედის მატრიცაში გვაქვს მინიმუმ 4 წერტილი, რომელიც გვიჩვენებს საბაზისო არქეტიპებს. ამიტომ ბედის მატრიცის გაშიფვრის შემთხვევაში იქ გამოჩნდება სხვა რა ბაზისეული ძირითადი ნუმეროლოგიური არქეტიპები არის თქვენში და როგორ შეიძლება ეს გამოიყენოთ, ხო? რაც შეეხება ციფრ 29-ს, ვინაიდან 22-ზე მაღალია, ვაჯამებს და გამოდის 11. ამიტომ კი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში თქვენ შემთხვევაშიც დაждდება მე-11 ციფრი, ანუ იგივე ლომის ენერგიები. თუმცა აქ არ არის სუფთა 11, სუფთა მე-11 არკანი არ არის მაინც, ხო? აქ ორიანის და ცხრიანის ენერგიებიც არის და ეს ორიანი მთვარეა, 9 მარსი, ანუ კიდე უფრო რო შევიდეთ აი ამ სიღრმეებში. თუმცა არქეტიპულად, რა თქმა უნდა, 29 გამოდის 2+9, ანუ 11. ანუ მე-11 არკანი გამოვა. თუმცა არა სუფთა. ახლა მალე ვემზადებით უკვე დაბნელებებისთვის. შემოდგომაც საკმაოდ ტრანსფორმაციული იქნება, მეგობრებო, კერძოდ სექტემბერი ძალიან ტრანსფორმაციული იქნება, იმიტომ რომ სექტემბრის თვეში გვაქვს დაბნელებები. აი როგორც გაფრთხილებდით მე მარტის თვეზე, რომ არ იქნება მარტივი თქო, ზუსტად იგივენაირად შემიძლია ვთქვა, რომ არ იქნება მარტივი სექტემბერი. სექტემბერშიც გვაქვს დაბნელებები და ძალიან დიდი ნგრევები, ტრანსფორმაციები, თუნდაც პოლიტიკური თვალსაზრისით ხომ მსოფლიო მასშტაბით ეს ყველაფერი მოხდება სექტემბერში. ამიტომ სექტემბრამდე უმჯობესია დავისვენოთ კარგად ფსიქოლოგიურად მოვემზადოთ, ასე ვთქვათ, ამ ყველაფრისთვის. ბევრი წერს ახლა ტიბეტურ თასებზე, მეგობრებო, მართლაც ჩამოგვდის და ის ზომები აინტერესებთ ხოლმე. აი ასეთი ზომა, კომპაქტური, ახლა ძალიან პატარაც არ არის, კომპაქტური ზომის ტიბეტური თასები ჩამოგვდის აგვისტოში ველოდებით და ბევრმა გადაგვადებინა უკვე და ვისაც გსურთ, ცოტა ჩამოდის და ამიტომ რამოდენიმე გადაგვადებინა და შეგვიძლიათ რომ მოგწუროთ გადადებაზე. და აი დავუყრათ ეხლა რომ უკეთ გაიგოთ რა ხმა აქვს აი ამ კომპაქტურ ტიბეტურ თასს და დაწერეთ სად რომელ ჩაკრაზე იგრძნობთ ვიბრაციას. საკმაოდ ძლიერი ხმა აქვს. აი ხო ვითომ პატარა, მაგრამ აი საკმაოდ ძლიერი ისეთი მწერენ ხოლმე წკრიალა ხმა რომ აქვს. ხო წკრიალა ხმა აქვს ნამდვილად.
ნამდვილად წკრიალა ხმა აქვს. რაც შეეხება ახლა ენერგიის დაფუძნების პერიოდს, ესე იგი ქალწულებს და მერწყულებს, მეგობრებო, 24 აგვისტომდე აქვთ ენერგიის დაფუძნების პერიოდი, ამიტომ უმჯობესია რომ მეტი დაისვენონ, იმიტომ რომ აქ ცოტა იმუნიტეტზეც ქმნის ხოლმე პრობლემებს, როდესაც ენერგოტონუსი ნიშნის არის დავარდნილი. ამიტომ ამ ორ ნიშანს ვაფრთხილებ ახლა მერწყული და ქალწული, რომ უფრო დაისვენონ მეტი, ვიდრე დაუშვათ რაღაცა აქტიობებს ქონდეს ადგილი, იმიტომ რომ ახლა იმუნიტეტი შესუსტებული აქვთ ეს პერიოდი, სანამ მზე გვაქვს ლომში. უკვე ჭედავს ჩემთან სოციალური ქსელები და ტელეფონიც მიჭედავს, ეს მერკურის რეტროგრადულობა რომ არის საოცრად, თქვენს თუ გიჭედავთ ახლა ტელეფონი, ტექნიკა, არ გაგიკვირდეთ, ეს ყველაფერი გაგრძელდება კიდევ 10 აგვისტოს ჩათვლით. რეტროგრადი. ძალიან დაძაბული ასპექტებია ახლა ნამდვილად და ბევრი მწერდა კიდეც რომ საკმაოდ დეპრესიულად გრძნობენ თავს, რაღაცა შიდა კონფლიქტები არის წამოსული წინა პლანზე, იმიტომ რომ როგორც ჩამოვთვალე დასაწყისში, საკმაოდ ისეთი ნეგატიური ასპექტები გვაქვს ახლა და ამიტომ, თუმცა ეს დროებითი, აგვისტოს დასაწყისში უმრავლესობა ამ ასპექტების წავა უკვე და უფრო დადებითი ენერგიები შემოვა. მით უმეტეს ეს რეტროგრადიც რომ მორჩება 10 აგვისტოს მერე, მით უმეტეს უფრო გასწორდება. ახლა გონება არის დაბინდული ბევრი ადამიანის და უამრავ მის კომუნიკაციას აქვს ადგილი ზუსტად აქედან გამომდინარე. ვისაც კონსულტაციაზე ჩაწერა უნდა მეგობრებო და პირადად ჩემთან გასაუბრება, ხო? გვაქვს ადგილები კვირის ბოლომდე თავისუფალი. და შეგვიძლიათ მოგწეროთ პირადში ჩასაწერად და ადმინები მოგწერენ რა საათები და რა დღეები გვაქვს თავისუფალი. სულ წერენ, რომ ვერ ვნახულობო კიდევ პროდუქციის ჩამონათვალსო. მეგობრებო, პროდუქცია გვაქვს, ესე იგი, პალო-სანტო, განახებთ პალო-სანტო, სურო-ვანთებ, ყოველდღიურად ვიყენებ წმინდა ხე. ანტიალერგიულია, ანუ საერთოდ არ უნდა ინერვიულოს თუ ხართ ალერგიული, იმიტომ რომ 100%-ით ნატურალურია ხეა. წმინდა ხე ქვია პალო-სანტო, მასე ითარგმნება. რაც შეეხება ტიბეტურ თასებს, აგვისტოში ჩამოგვივა და დავპოსტავთ ამის თაობაზე, ასეთი ზომის, არც ძალიან პატარა, არც ძალიან დიდი, ჩემი აზრით იდეალური ზომა, იმიტომ რომ ჩანთაშიც ჩავაგდებ ხოლმე, მიმაქვს სადმე თუ მივდივარ. კიდევ მეგობრებო, გვაქვს სეიჯები. სეიჯი, ანუ იგივე სალვი. ეს არის მცენარეული საკმეველი, ესეც ნატურალურია 100%. ხო, მცენარეული არომატი აქვს. და რაც ყველაზე მთავარია, როდესაც ვსაუბრობთ პალო-სანტოზე და სეიჯზე, ორივე არის მრავალჯერადი გამოყენების. ანუ დაანთებთ, ექნება კვამლი, შემდგომში თავისით ქრება. მერე კიდევ დაანთებთ. სეიჯი ასე 6 თვე ყოფნით ხოლმე, ან მეტი. ინტენსიური გამოყენების შემთხვევაში ძალიან ეკონომიურია სეიჯი. და პალო-სანტო დაახლოებით 3 კვირა მაინც გეყოფათ ინტენსიური გამოყენების შემთხვევაში. კიდევ გვაქვს განახებთ წითელი ფერის გვაქვს სეიჯი. ცოტა დაგვჭა უკვე. წითელი ფერის სეიჯი. წითელი და თეთრი. ესე იგი, რა სხვაობა? ანუ სხვაობა არის, ახლა წითელი ამას ქვია დრაკონის სისხლი. ეს იცავს ავი თვალისგან, იზიდავს სიყვარულს
და ეს გამოიყენება უფრო ღრმა ენერგეტიკული წმენდისთვის. ანუ რომ დაანთებ, შეგვიძლიათ სახლში მთლიანად შემოატაროთ, ხო? ანუ ეს არის ენერგეტიკული ღრმა წმენდა, ეს არის დაცვა ავი თვალისგან და იზიდავს სიყვარულს. აი ეს ორივეც მიაქვთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში, თუმცა რომელიც უფრო დაუშვათ გინდათ, როგორი ეფექტიც გინდათ, იმის მიხედვითაც შეგიძლიათ რომ შეიძინოთ. და კიდევ გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩხირები აურის გამწმენდი და ფინანსების მოსაზრდი და ჩხირების დასადგამები. ფინანსების მოსაზრდი ჩხირები ცოტა დაგვჭა უკვე სულ იყიდება ხოლმე, სულ მიაქვთ. მაგრამ აი აურის გამწმენდი არომატული ჩხირები გვაქვს ახლა მარაგში. კიდევ ლავანდის ჩვენი დამამშვიდებელი ასტროგურუს ეთერზეთი, ლავანდის და ყვავილების ექსტრაქტით ბუნებრივი, ესეც გვაქვს მეგობრებო მარაგში. ანუ აი ეს არის მთლიანობაში, ესე იგი რა პროდუქციაც გვაქვს ამ ეტაპზე მარაგში და ჩამოგვივა ეს ტიბეტური თასებიც მალე. ბევრმა გადაგვადებინა უკვე. თან კომპიუტერით შემოვალ, რომ არ მიჩანს ხოლმე კითხვები ტელეფონით მეგობრებო. და ეხლა მალე არის უკვე ფაქტობრივად სავსემთხვარეობა გვაქვს მეგობრებო 9 აგვისტოს. 9 აგვისტოს გვქნება სავსემთხვარეობა. რას ვაკეთებთ ეხლა სავსემთხვარეობის დროს? ვინც გააკეთა ამ ახალმთვარეობაზე რომ გასწავლეთ რიტუალი მთვარის ელექსირი, ვინც გააკეთა, ვინც დაამზადა და დალია, შეგიძლიათ განმეორებით გააკეთოთ იგივე სურვილებზე, თუ გინდათ გაძლიერება და უშუალოდ ეფექტის სავსემთხვარეობის პერიოდში. თუ არა და რას ვაკეთებთ? ძალიან კარგი არის აქ მედიტაცია, ძალიან კარგი აქ ლოცვები და უშუალოდ ხო საკმეველი დაანთთან პალო სანტო ან სეიჯი სახლში, ანუ ენერგეტიკული გაწმენდისთვის იდეალური პერიოდია ხოლმე სავსემთხვარეობა, იმიტომ რომ ამ დროს ყველანაირი ნეგატივი, რაც არის დაგროვილი ამ თქვენში, ან საერთოდ სახლში, ხო, ხშირ შემთხვევაში აი კუთხეებში გროვდება ხოლმე სახლში ეს ნეგატივი. ეს ყველაფერი იჩენს თავს განსაკუთრებით სავსემთხვარეობის დროს. ანუ ეს არის ერთგვარი ინდიკატორი, რამდენად დაბინძურებული ხართ თქვენ, ან რამდენად დაბინძურებულია თქვენი სახლი. ამიტომ არის ხოლმე, რომ სავსემთხვარეობის დღეს ხალხი უფრო აგრესიული ხდება. რეალურად კი არ ხდებიან უფრო აგრესიულები, ის აგრესია იჩენს თავს, რაც მათში ისედაც იყო ამდენი ხნის განმავლობაში, ხო? ამიტომ სავსემთხვარეობა იდეალური პერიოდია იმისთვის, რომ ჩვენ გავიწმინდოთ ენერგეტიკულად. თუ გააკეთეთ დაუშვათ წინა ახალმთვარეობის პერიოდში ეს მთვარის ელექსირი, გამეორებით შეგიძლიათ გააკეთოთ ეხლაც, ენერგიის გაძლიერებისთვის, ხო, ეს მანიფესტაციის ენერგია რომ გაძლიერდეს უფრო მეტად. თუ არა და ამ შემთხვევაში სახლის დაალგება, ნაგვის გატანა და უშუალოდ ხო, ენერგეტიკული წმენდები იდეალურია რომ გააკეთოთ 9 აგვისტოს. და განსაკუთრებით ახლა რა ნიშნებზე ექნება ზემოქმედება, ხო, განსაკუთრებით. ლომი, მერწყული, ქალწული თევზები. კიდევ ყურო, მორიელი, ხო, აი განსაკუთრებით ამ ნიშნებზე ექნება. თუმცა რა თქმა უნდა სავსემთხვარეობას ყველა ნიშანზე ასე თუ ისე აქვს ხოლმე გავლენა, მაგრამ განსაკუთრებით ამ ნიშნებზე იქნება ზეგავლენა ემოციური ამ დღეს. ქალწულს როგორი პერიოდი აქვს? ქალწულებს 24 აგვისტომდე ენერგიის დაქვეითების პერიოდი აქვს, უფრო მეტი უნდა დაისვენონ, სანამ მზე არ შევა, ესე იგი ქალწულში.
მეგობრებო, ვინც ახლა შემოხვედით, საუბრობთ სამსახურების ენერგიებზე და კიდევ იმაზე თუ რა ასპექტები გვაქვს ახლა და ვისაუბრეთ რეტროგრადზე. ხო, უამრავი პლანეტა ახლა რეტროგრადული და მოგეცეთ რჩევები, როგორ გავიაროთ ეს პერიოდი. კიდევ მეგობრებო, ვინც ვერ დაესწარით, არ არის პრობლემა, ჩანაწერს შევინახავთ. Facebook-ი 30 დღის მერე შლის ხოლმე ჩანაწერებს, მაგრამ ჩვენს YouTube არხზე ყოველთვის ჩანაწერებს ვინახავთ ხოლმე, ამიტომ დაიდება ჩანაწერი ჩვენს YouTube არხზეც, რომელიც იქნება და იქნება, არ წაიშლება. ვისაც გინდათ ჩაწერა რომელიმე სერვისი, აი თარიღის გამოთვლა, ნუმეროლოგია, ბედის მატრიცა, პირადი რუკის ანალიზი, ჯანმრთელობის რუკა, პროფესიული რუკა, ფინანსური რუკა, თავსებადობა პარტნიორთან, კონსულტაცია ერთსათიანი, მოკლედ ყველაფრის ჩამონათვალი ჩვენ გვერდზე დევს. თუ ვერ ნახავთ, მოგწერთ პირადში და ადმინები ჩაგიგდებენ ჩამონათვალს ჩვენი სერვისების თავისი ფასებით მეგობრებო და კონსულტაციაზე რამდენიმე ადგილი კვირის ბოლომდე მაქვს თავისუფალი, ვისაც გინდათ ჩაწერა კონსულტაციაზე და აუცილებლად შევინახავთ ჩანაწერს.